რად უწოდებენ საქართველოს მგოსანთა მხარეს. მის მთებს და ველებს, უღრან ტყეებს, ლამას ხეობებს, მის ძველ ნანგრევებს, ციხე კოშკებს, შემოგარეებს, მის ძირითობას, ბუთაობას, ხალხურ დღეობებს, უძველეს ხნიდან პოეზიას დევდა ზეპირი, ძლავრივით ქარი, ნაზი როგორც მთების ზეპირი. ომის დრო იყო თუ უღრუბლო იყო ამინდი, უძველეს ხნიდან დაწყებული რუსთაველამდე, რუსთაველიდან ჩვენამდე რეკს ივერთა ჩამკი. დაჭდა წერა თანდერძისად საბრალოსა საუბრისად. მეფეო გავიპარე ძებნა ჩემგან საძებრისად, ვერ დამდგები შეუყრელად ცეცხლთა მომდებრისად, შემინდევდა წამატალე მოწყალება ღვთაებრისად. ვიცი ბოლოთ არ დამიგმობ ამათ ჩემსა განზრახულსა, კაცი ბრძენი ვერ გასწირავს მოყვარესა მოყვარულსა, მე სიტყვას ერთს აქ კადრებ, პლატონისგან სწავლა თქმულსა, სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა, მერმე სულსა. რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბადობისა, მე რად გავწირო მოყვარე ძმა უმტკიცესი ძმობისა, არავიქ მცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა, მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვას ესთ მწყობთა წყობისა. წაგიკითხავს სიყვარულსა მოციქულნი რა გვარწერენ, ვით იტყვიან, ვით აქებენ, ცანცნობანი მიაფერენ, სიყვარული აღგვა მაღლებს. ვით ეჟმანი ამას ჟღერენ, შენ არ ჯერხარ უსწავლელნი კაცნი, ვით მცა შევაჯერენ. მეფეო, ესე თათბირი მომყავ ვინ დამიწუნოსა, მეფეო, ნუ თუ წასვლა მან თქვენ ჩემმან დაგაჭმულოსა, ვერ ვეცხრუები ვერ უზამ საქმესა საძაბულოსა, პირის მარცხვენს ორნივე მივათ მას საუგუნოსა. არ დავიწყება მოყრეცსა, არ ოდეს გვიზამ ზიანსა, გმობ კაცსა უგიანსა, ცხრუსა და ღალატიანსა. ვერ ვეცხრუები ვერ უზამას ხელმწიფესა მზიანსა, რა უარია მამაცსა სულდითსა წასვლა გვიანსა. რა უარია მამაცსა ომში განპირიც მხმეჭელსა, შედრეკის შეშინებულსა და სიკვდილისა მეჭველსა. კაცი ჯაბანი რითას ჯობს, დიაცსა ქსრისა მბეჭველსა, ჯობს სახელისა მოხვეჭა ყოველსა მოსახვეჭელსა.